სახსტატმა გამოაქვეყნა, რომ საშუალო ხელფასი საქართველოში გახდა 2017 ლარი. ლენე 2017 ლარი. შემიძლია რომ იჯივლო? ეხა მე ყოველთვის ბოლოს რო დამეცხოს 2017 ლარი. ხო. კაი, ხა 17 ლარს დავხარჯავ. დავუშვებ. 2000 რა გინდა რო 2000 რა გავაკეთო 2000 ლარი. და ესე თუ გავაგრძელებთ ჩვენ, შენ წარმოგიდგენია ესე გაგრძელების შემთხვევაში სადამდე მივალთ? არა ძმაო, თავში აგვივარდება. ვიტოს რო 2017 ლარი გქონდეს ხელფასი. მოიხსნი და ეხა აყურებ და წაწი შენი პოდკასტი. და ახლავე მივდივარ. ჩემ პოდკასტს ხსნი. მოდი, ჯერ არ დაურიცხიათ. მოდი. ვიტო ტყუილია, ვიტო. არ ენდო ზაქსტას და ბიძინას. პენსია რამდენია ხა? 300 რაღაცაა ხო თუ 400? 400-ია. 400-ია ხო? მიფრინავს პენსიაც მიფრინავს. ლენე, გინდა გითხრა როგორ თუ შენს რამდენი ფული ქონია? ო ეს რა ვთქვი არ უნდა მეთქვა. მე ვარ ქალბატონო, მე არ 2017 ქონიაო ის იქიდან იმხახე. დემოს გონია რომ 2017 საშუალო. და მე რას თხოვს ამ გზის ფულს? მაგრამ გზის ფულს არ თხოვს კაცო, აქ ჩვენ სტუდიამდე იმით მოდის სამგორის მეტროდან ლილომდე მატარებელი რო გააკეთე. ელექტრომობილიც არის ყველა. მაგ ხელფასს როგორ თვლიან, იცი? არ ვიცი. აი ლენეს ხო აქ რო აა მივხვდი როგორ არის, უყურე? 2017.